ერთხელ ძლივას მოვწყე ის კარტოფილი ერთხელ. რა გვინა ესე მეუთხარი თუ უწლობით მოსავალი ვერ მევიყვანებ. ვერ გაკეთდა. გასკდა საგუბარი ისევე. გასკდა. გასკდა საგუბარი და გაფუჭდა. ახლა უნდა ხელმეორედ გაკეთება იმას. ხელმეორე რეაბილიტაცია უნდა ხელმეორედ. არ ვიცი ვინ იყო ისი კომპანია იყო არ ვიცი ბულდეზორით უკენ ამოსულები ვინ იყო არ ვიცი მართლა არ ვიცი ვინ იყო ხალხი ასე ფიქრობს თუნდა ზოგი ისე ფიქრობს ზოგი ისე ფიქრობს ზოგს ეს უნდა ზოგს ის უნდა ხო იყო სოფლის ხარდაჭერა რომ უნდა გაკეთებულიყო ჩვენთან გზა და მე შეცვალეს ეს პროგრამა და გააკეთეს ბავშვების საქანელა იმ ადგილზე სადაც საქანელა გაკეთებული სამი ბავშვია მეტი არა და სამი ბავშვი აგერკავს ამ ქვეშთ. მეტი ამ სოფელში პატარა ბავშვი არ არის. და ამ გზით დავიღალეთ. აი 10 მოსახლე ვართ და დავიღალეთ. თუ გამგებელთან სიარულში და თუ ამ გზაზე სიარულში აღარ მინდა არაფერი და თვითონ გამგებელმა გითხრა რომ ხალხმა თქვა ვარიო და გვინდა საქანელებიო. აი წელსაც 20 ლარი დავდებით გაჭირებულ ხალხმა. გაჭირებული მიქვია პენსიას რო ავიღებ შვილო და იმით წამალსაც ვიყიდი, პურსაც ვიყიდი, მტერსაც გავისტურებ, მოყარესაც გავისტურებ და კიდე გზის ფული. რატო ირიცხება ეს გზის ფული და გაკეთდეს? მე არც ხო არავის თავი ჯიბიდან.